საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა საკუთარი არჩევანი თბილისში ჩიტაძის ქუჩაზე მეექვსე საარჩევნო უბანზე გააკეთა. გიორგი მარგველაშვილი ოჯახის წევრების გარეშე მივიდა საარჩევნო უბანზე. მარგველაშვილმა მოქალაქეებს მოუწოდა მივიდნენ საარჩევნო უბანზე და საკუთარი არჩევანი დააფიქსირონ. მივესალმები დღევანდელ მნიშვნელოვან დღეს საქართველოს, ჩვენს ამომრჩეველს და ყველას მოგიწოდებთ, იყოთ ძალიან აქტიურები. დღეს წყდება ბედი ძალიან ბევრი საკითხის, რაც მნიშვნელოვანია. თვითმართველობის არჩევნებმა უნდა გადაწყვიტოს ძალიან ბევრი ჩვენი ყოველდღიური პრობლემა და საჭიროება. ამ არჩევანით ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს უკეთეს თვითმართველობაზე, უფრო ჩართულ თვითმართველობაზე, სადაც ხალხს ექნება ბევრად უფრო მეტი ხმა, სადაც ადგილობრივი თვითმართველობა მოусმენს იმას, რაც უნდათ მოქალაქეებს თავის უბანში, თავის სოფელში, თავის რაიონში, თავის ქალაქში და ეკედან გამომდინარე ჩვენ შექმნის უკეთეს ყოფას ჩვენს ყოველდღიურ დღეს.